ხულოელებისთვის არჩევნები ორუცნობიან განტოლებას დაემსგავსა. Მათ არჩევანის გაკეთება მერობის 15 მსურველ შორის მოუწევს. Კანდიდატების სიმრავლე ყველაზე ნაკლები პრობლემაა. საქმე ისაა, რომ ამ 15-დან ორი ვახტანგ ბერიძია. Ერთი ოცნების კანდიდატია მეორე ოპოზიციური პარტიის. მმართველმა გუნდმა გამოსავალი იპოვა და კონკურენტს 17 სახელი მოუფიქრა. 8 ვახტანგი. Თუ არჩევნებში ოცნების კანდიდატი გაიმარჯვებს და ადგილობრივთა პრობლემებს არ შეისმენს, შესაძლოა ხულოელებმა 17 სახელი შეურჩიონ მას. მაგალითად, 8 ვახტანგი. პოლიტიკური მაისია, მანამდე კი ქვეყანაში საარჩევნო სამზადისი და ფუსფუსია. ხულოს რაიონში მერობისთვის პრეტენზიას 15 კანდიდატი აცხადებს, მათ შორის ორი ვახტანგი და ორივე ბერიძია. ერთი ქართული ოცნების წარდგენილი, მეორე კი მოძრაობა საქართველოს ხალხისთვის მიერ გამწესებული. როგორც ხულოში ოცნების შტაბში ოპონენტს მოიხსენიებენ, 8 ვახტანგი. სახელსა და გვარზე ამოფარებით უნდათ რომ რამოდენიმე ხმა წამართვან მე, მათ ფიქრობენ თითქოს და შეცდომას დაუშვებს ხულოს მოსახლეობა და ხმას მისცემს სახელსა და გვარს ვახტანგ ბერიძეს, პირდაპირ უთხრეს მოსახლეობას, რომ თქვენ შეცდომას დაუშვებთ, თქვენ არიცით თეთრისა და შავის გარჩევა, თქვენისა და სხვისის გარჩევა, თქვენ შეცდომას დაუშვებთ და ამით ჩვენ ვიხეირებთო. აჭარაში ამბობენ, რომ ქართული ოცნების საარჩევნო შტაბმა გამაფრთხილებელი განცხადება 19 მაისის არჩევნებზე გაუგებ ევროპის თავიდან აცილების მიზნით გავრცელა. აქ მსგავსი ისტორიული გამოცდილება არ აქვთ, თუმცა ერთ სოფელში ორი მარინეს ამბავი კარგად ახსოვთ. ეს ჭრიჭინას იმას მაგონებს ორი ფერაძე ორი. ოდა გაუგებრობაში არ მოვხვდეთ ახლა. ხოლხედა ვიდია რა თუდია რო საერთოდაში ცხოვრობთ ორი მარინე, ორივე გიორგის ასული და ორივე ფერანზე. რეგისტრირებულია კასპში, ცხოვრობს თბილისში და სურს იზრუნოს ხულოს მოსახლეობის პრობლემების მოსაგვარებლად. ჯერჯერობით ხულოს მოსახლეობა პაატა ბურჭულაძის მოძრაობის მიერ წარდგენილ კანდიდატს ქართული ოცნების შტაბის მიერ გავრცელებული განცხადებიდან იცნობს. მათ არც მერობის კანდიდატების სრული ჩამონათვალი იციან და არც ამ კანდიდატების გეგმები. სურათები არ იქნება ხო თან? ხო და ამიტომ ნუ ახლა ჩვენი მერობის კანდიდატი აბსოლუტურად ეფექტურია ჩვენს რაიონში, ვიდრე ბურჭულაძის პარტიიდან, მაგრამ სასურველი რომ გარკვევით იყოს ბიულეტენში, იმიტომ რომ არ არის გამორიცხული რომ შეეშალოთ ხალხს. ანგზამა ერთ ვახტანგიზე კარგად ვიცით რომ ძალიან კარგი კაცია. ვახტანგი ბერიძე რომელიც ახლა მოქმედი პირია. კარბიჩით ახლა ვინ მოხდება და რა მოხდება, მაგრამ ჩვენ ვიცით ვინ დაიგებდეს. ყვალს კიდევ ერთის ყვალს მეორე სხვა ადგილობრივი. თავი თუ მოსახლეობას გაარკვევე რომ რომელი ნომრით იქნება ვახტანგ ბერიძე, ალბათ არ იქნება შეცდომაც. პოლიტიკური სვლა თუ ბრძოლა მოქალაქეების კეთილდღეობისთვის 51-ს პირველი საარჩევნო ნომრით უპირისპირდება, თუმცა იმედი აქვს რომ ორი ვახტანგის უხერხულობა მოსახლეობის არჩევანზე არ იმოქმედებს. უახლოეს დღეებში დავიწყებ კამპანიას. თუ შეიძლება დედაქალაქს ხავდეს სამტრედიელი მერი, აგერ საკრებულოსთან მდგავართ და რამოდენიმე წლის წინ საკრებულოს მაჟორიტარობაზეც იყრიდა კენჩს საერთოდ ინგლისელი კანდიდატი, მესხი ბერიძე ვარ და ასე ვთქვათ არ არის ჩემთვის ხულო უცხო და ასე ვთქვათ არანაირი პრობლემას არ წარმოადგენს, ავიც თუნდაც იქ ჩემი კანდიდატურის დასახელება. არჩევნებამდე 25 დღე დარჩა. ხულოელები მზად არიან იქამდე კანდიდატებისგან ხედვები მოისმინონ. 19 მაისს კი სხვა კანდიდატი ან ორი ვახტანგიდან ერთი, 41 ან პირველი უნდა აირჩიონ.